საქართველოში. Თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მეორადი მოხმარების სამოსი, ხელმისაწვდომი, ვინტაჟური და მოდური ტანსაცმელი, თუკანისა და ალერგიული დაავადების მაპროვოცირებელი. ქართული ანბანი მაისურებსა და აქსესუარებზე უნიკალური დამწერლობის თანამედროვე იერსახე. ნუცაბაიაძის გემრიელი რეცეპტი აზიური კერძების კვირეულს ბრინჯის ატრია აგრძელებს. მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. მე ვარ თამთა გაზაშვილი. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ. მოდით ვნახოთ რას ვნახავთ დღეს იმედის დღეში. კანის დაავადებები, რომლებიც ეგრეთ წოდებული second hand-დან ჩნდება. ანუ ის რომ თქვა ეწეროს რამე ამ ფუთებს ან თქვენ იცოდეთ რა შემადგენლობა რაშია გარეცველი და არა, აი ეგეთი რამეები მართლა არა, არ გვაქვს ეგ. როგორ კონტროლდება მეორადი ტანსაცმელი, ფეხსაცმელი თუ საბავშვო სათამაშოები. ქართული ანბანი მაისურებზე, კულტურული მემკვიდრეობის ახალი სიცოცხლე. ამერიკელი ფოტოგრაფის და ეთნოგრაფის ედვარდ კურტისის ნამუშევრების გამოყენა. ამერიკელი ერის ისტორია ფოტოებზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა, მე ნანიკო ვარ ხაზარაძე. ნიკოლოზ თამთა და ალბათ მაყურებელსაც ძალიან კარგად ახსოვს, დაახლოებით 20 წლის წინ საქართველოში ამერიკა და ევროპა გვიგზავნიდა მეორადი მოხმარების ტანისამოს. თავდაპირველად ამ ყველაფერს ჰქონდა ჰუმანიტარული დახმარების მიზანი. დროთა განმავლობაში ეს სტატუსი მოეხსნა ამ მეორადი მოხმარების ტანისამოს და იქცა არაჩვეულებრივ ბიზნესად და ეს ტანისამოსი და მაღაზიები მოედო თითქმის მთელ საქართველოს. ნამდვილად აბსოლუტურად გავრცელებული იყო. მე კარგად მახსოვს 90-იანი წლების დაახლოებით მეორე ნახევარი, როდესაც მართლა ბუმი იყო მეორადი ტანსაცმლისა და უნდა აღინიშნოს, რომ სხვადასხვა მეთოდები არსებობდა, როგორ უნდა მოეძებნათ, როგორ უნდა შეესყიდათ, წონით იყიდებოდა ტანსაცმელი, ტომარაში რაც ჩაეტეოდა და დიასახლისები ერთმანეთს უზიარებდნენ, როგორ უნდა ამოერჩიეთ ფუთაში კარგი ნაწილი. ნიკოლოზ, მეცაც გეტყვით, დღესაც ასეა, იყიდება წონით, ზომით, ანუ ნებისმიერი ფორმით. დღეს შენ შეგიძლია შეიძინო ფეხსაცმლიდან დაწყებული სათვალით და საცვლებით დასრულებული. არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად განვითარებად ქვეყნებში მეორადი ტანსაცმლის იმპორტი დაიწყო 80-იან წლებში. ამ პერიოდში ალბათ არავინ ფიქრობდა იმაზე, რა საფრთხის შემცველი შესაძლოა იყოს მსგავსი ტანისამოსი, რატომ ლაპარაკობს ამ თემაზე მთელი მსოფლიო და რატომ დაინტერესდა ამ საკითხით რისკ ფაქტორის გუნდი. ამას უკვე დავით თიკო ფეიქრიშვილისგან გავიგებთ. მოგესალმებით თიკო, შემოგვიერთდი მაგიდასთან. გამარჯობა, მოგბრძანდი. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ჩემი მეორადი ტანისამოსი არ მოცვია, რომელიც მრავლად მაქვს გარდერებში. მოგესალმებით, ნამდვილად ძალიან აქტუალური არის ჯერ კიდევ ეს თემა მეორადი ტანსაცმლის. ძალიან ბევრი სავაჭრო ობიექტი ყოფილა დღემდე თბილისში, რაც ნახეთ, ჩვენ ახლა მთელი საქართველო ნამდვილად არ მოგვივლია. თბილისში საკმაოდ ბევრი ობიექტი არის, სადაც იყიდება მეორადი ტანსაცმელი, ის ძალიან პოპულარული არის ჯერ კიდევ, ალბათ იმიტომ, რომ ხელმისაწვდომი ტანისამოსის, ხარისხიანი ტანისამოსის შეძენა შეგვიძლია და მრავალფეროვანის, რაც თქვათ მაღაზიებში ჯერ კიდევ არ არის. პოპულარული მეორადი ტანსაცმელი მარტო საქართველოში არ არის, ის არის ძალიან პოპულარული ევროპაშიც, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და ისეთ ადამიანებში, რომლებიც არიან ჰოლივუდის ვარსკვლავები და ძალიან ცნობილი და გამოჩენილი ქალბატონები. ნამდვილად შენახსენე ჰოლივუდი და ძალიან ბევრი ვარსკვლავი იმოსება ხოლმე მეორადი მოხმარების ტანისამოსში, არა მარტო მეგობრების წრეში, არამედ წითელ ხალიჩაზე, რაღაცა წვეულებაზე და ასე შემდეგ. მე მინდა ახლა მაყურებელთან ერთად გადავალოთ თვალი, მაგრამ ერთ რამეს მივხვდი კიდე, რომ მეორადი მოხმარების ტანისამოსი ეს არ არის მხოლოდ მათთვის, ვისაც არ აქვს მატერიალური შესაძლებლობა და სწორედ მისთვის არის კონკრეტულად second hand-ი. არა, ის უბრალოდ ტრენდია, როგორც ჩანს. ვინტაჟი, ძალიან ბევრი სტატია დაიწერა ამ თემაზე და ამბობენ, რომ ის ადამიანი, ვინც იმოსება მეორადი მოხმარების ტანისამოსში, ის არის ეკომეგობრული. მოდი ერთად გადავალოთ თვალი იმ ვარსკვლავებს, რომლებიც იმოსებიან მეორადი მოხმარების ტანისამოსში. პირველი მინდა ვნახოთ Anne Hathaway, რომელსაც აი ახლა ამ ფოტოზე, რომელსაც ხედავთ, აცვია $15 კაბა, ალბათ დაუჯერებელია რომ ამ ვარსკვლავს ასეთი კაბა აცვია, მაგრამ ეს ფაქტია. შემდეგი, სარა ჯესიკა პარკერი, რომელიც ცნობილია და უწოდებენ მოდის ფუძემდებელსაც, კი ის თვლის, რომ მეორადი ტანსაცმელი არის ყველაზე ხელმისაწვდომი და ტრენდული და არა მარტო თვითონ, არამედ ის თავის შვილიშვილებსაც მოსავს მეორადი მოხმარების ტანისამოსს. კი, მეორადების ბაზრობაზე არის და არჩევს იქ ტანისამოსს. ნამდვილად დრიუ ბერიმორი ასევე მეორადი მაღაზიების მომხმარებელია. ამ ფოტოზე მას $25 შეძენილი კაბა აცვია, რაც მე ძალიან მომწონს პირადად. ახლა შემდეგი ქალი, რომელიც ყველაზე ლამაზად იღიმება, ჯულია რობერტსი, ასევე მეორე ტანსაცმლის მაღაზიაში იმოსება მუდმივად
და არა მარტო თვითონ იმოსება, არამედ ასევე თარგმნის შვილიშვილებისთვისაც კი ყიდულობს. შვილებისთვის ბოდიშტანის ამოს და ბოლოს ვაინონა რაიდერი, რომელიც ასევე ძალიან მომწონს, მას არც მეტი და არც ნაკლები ოსკარების გადაცემის ცერემონიალზე ეცვა კაბა სულ $10 ნაყიდი ჩემონიკოლოს მეორადი მოხმარების საუკეთესო მაგალითი ყველაფრის ვინტაჟური კაბების არაჩვეულებრივად გამოყენების. ნამდვილად. ძალიან კარგია, როდესაც ესეთი ტანის ამ ფასად ყიდულობთ, მაგრამ გვიფიქრია თუ არა იმაზე, არის თუ არა საფრთხის შემცველი ეს მეორადი ტანსაცმელი. მე კი ეთიკო, იმიტომ რომ ალერგია მეწყება, ეგრევე შევდივარ თუ არა მაღაზიაში. ამიტომ ხარ მეორე ტიპის როგორ არის განლაგებული ჩვენთან ვის გინახავთ? მე ვარ მომხმარებელი ძალიან ხშირი გინახავს. მხოლოდ მაღაზია მაქვს ნანახი დახურული სივრცე და რომ შევდივარ ეგრევე ალერგია მეწყება, აქედან გამომდინარე კითხვები მქონდა ამასთან დაკავშირებით. ხო, ძირითადად ძალიან დახურულ სივრცეებში არის მოწყობილი ეს მაღაზიები, მეც რაც მინახავს და სადაც ყოფილ ვარ და სწორედ ამ დახურულ სივრცეზე საუბრობენ სპეციალისტები, რომ ეს შეიძლება გახდეს საფრთხის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, როგორც ყიდველებისთვის, ისე იქ მომუშავე ძალიან სპეციფიური სუნია ნამდვილად. თუმცა არსებობს ღია სივრცეები, სადაც შეგვიძლია როგორც ჩვენს დედაქალაქში, ისე დედაქალაქის ფარგლებს გარეთ, სადაც შეგიძლიათ რომ ამოარჩიოთ და რეგიონებში დააქვთ, სადაც ნატურ პროდუქტებზე ცვლიან, მანქანით ჩააქვთ ტანსაცმელი და იცვლება, კი ძალიან ხშირი პრეცედენტია, არა რეგიონებში, სოფლებში, სადაც ჩადიან და ხაჭოში, ლობიოში, კარტოფილში მე არაერთხელ ყოფილა ამის მომწონს. გაგიცვლია ნიკოლას ლობიოში? არ მქონია ლობიო. შეიძლება გამიცალა. საქართველოში ძალიან ბევრი, როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი ბაზრობებია, ჩვენ კაცშიც ვნახეთ რამდენიმე მათგანი, იქ იყიდება ყველანაირი ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, საცვლები, თეთრეული პირსახოცები, ასევე ბავშვის სათამაშოები. ჩვენ დავიარეთ რამდენიმე მათგანი, გავიგეთ იქ რა მდგომარეობა, მოდით ნახოთ რეპორტაჟი და გავიგოთ შეიცავს თუ არა საფრთხეს ის ტანსაცმელი თუ სათამაშოები, რომელიც ჩვენს ბაზარზე იყიდება. ეს როგორ არის? ტანსაცმლის ფუთასთან ერთად არის ცალკე ამოდის და თქვენ მოგაქვთ ცალკე. საიდან მოგაქვთ ხოლმე? ერთი საწყობია მარტო ვაგზალზეა. ჩვეულებრივად არის ხო ესე შეფუთული? თქვათ არაფერი არ აქვს. დასკოჩილი უბრალოდ. უბრალოდ დასკოჩილი. კილო ნახევარი 2 კილოს. და როგორც გდანის მეტროს მიმდებარედ მეორადი მოხმარების საქონლის დახლებს რამდენიმე ასეული კვადრატული მეტრი უკავია. აქ იყიდება როგორც ტანსაცმელი, ისე ფეხსაცმელი, ბავშვის სათამაშოები და ბიჟუტერიაც. ყველაფერი მეორადი მოხმარებისაა. ამ შეფუთვას თქვათ, სადაც სათამაშო რამე წარწერა მოყვება, თქვათ, ან რომ შემოწმებულია, ან დეზინფიცირებულია. მე ის ვიცი, რომ დეზინფექცია გაკეთებული აქვს. აი მაგის რამე აკრია ფუთას? მე რაც მუშაობ, ასე ვიცი, როცა დაუშვათ აი ოჯახიდან გამოტანილი ნივთს ავიღებთ, არ ვიღებთ. თუ ავიღეთ, მყიდველი ნაკლებად ყიდულობს. ეს არის წამალში, სპეციალურ წამალში გატარებული და უსაფრთხოა. გადმოცემით ეგრე ვიცით. აი თქო ვისგან გადმოცემით? აი რამდენი, ყველა საწყობებიდან. საწყობებში გამბობენ. ის რომ თქვათ, აი ამ ფუთას, სადაც თქვათ ეს სათამაშო არის, რამე კონდეს წარწერა, რომ ეს არის უსაფრთხო დეზინფექცია. მაგრამ ეს ხო იმპორტული წარწერებია. ხო, მაგრამ ესეთი მსგავსი არა. შეიძლება აქვს ტომრებს, მაგრამ ფიზიკურად მე მაგის საკითხვა ხო არ შემიძლია. ანუ აქ რომელიც კარგად გამოიყურება, იმას არ რეცხათ, რომელიც თქვათ, ცოტა ისე იმას თქვენ თვითონ რეცხათ. იმიტომ რომ მალე ჭუჭყიანდება ისეც. გასაგები. საერთოდ ანუ მცირეწლოვანი ბავშვებისთვის ჩვეულებრივად ყიდულობენ აქ მშობლები. ეს უფრო უსაფრთხო, ვინმე აქ შემოტანილი ჩინური და სხვა ის. ეს არის უფრო ამერიკის, ფრანგულის იყო ბელგიისაც და უფრო სანდოდ მიგვაჩნია. ხო, მაგ კუთხე. დიდი ხანია რა თქვენ ამ სათამაშოებით ვაჭრობთ? 1-10 წელი იქნება შეიძლება მეტი. გლდანში მდებარე მეორადების ბაზრობაზე სხვადასხვა სახის საქონელი სადგურის ტერიტორიაზე მდებარე საწყობებიდან მოაქვთ. ფასები იმის მიხედვით მერყეობს, როგორ მდგომარეობაშია ესა თუ ის შეფუთვა. მაგალითად, 1 კილო ამგვარად დაბინძურებული საქონლის ფასი 6 ლარია და ის მესამე კატეგორიის ძონძებში გადის. მეორე კატეგორიას მიეკუთვნება შედარებით უკეთესი ვიზუალი საქონელი. პირველ კატეგორიას კი სუფთა ტანსაცმელი. ფასით შესაბამისად ყველაზე ძვირია. 1 კილო შესაძლოა 25-დან 35 ლარამდეც კი ღირდეს. საქონლის კატეგორიის მიუხედავად დახლის კურთხევა 5 ლარი ჯდება. ის ვინც თანხას არ იხდის, მისი საქონელი ნაკურთხი წყლის გარეშე დარჩება. აკა
სადგურის მიმდებარედ მეორადი საქონლის არაერთი მაღაზია თუ საწყობი არსებობს. ტანსაცმელი იყიდება წონით, ფუთებით თუ ცალობით. ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის ხარისხის მიუხედავად, მდგომარეობა გასაყიდ ობიექტებში თითქმის ერთნაირია. ჯასაცმელი პირდაპირ იატაკზე ყრია. აქ არავინ აქცევს ყურადღებას შენახვის პირობებს. მეორადი ტანსაცმლის როგორც გამოყენება, ისე მათი რეალიზაცია მოითხოვს გარკვეულ სანიტარულ ჰიგიენურ განათლებას და ამ რასაკვირველია ამ წესების დაცვას, იმ წესების დაცვას, რომელსაც ჩვენ მოსახლეობას ვაწვდით სხვადასხვა, თქვათ, გადაცემების, თქვათ, ინტერნეტის თუ სხვა საშუალებით, საინფორმაციო საშუალებებით. და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ სანიტარულ ჰიგიენურ მოთხოვნებს რასაკვირველია უნდა აკმაყოფილებდეს და ეს სახელმწიფო დონეზე უნდა კონტროლდებოდეს, მაგრამ თვით მოსახლეობას შეუძლია გარკვეულწილად ამ რისკების დაწევა, თუმცა შორეულ შედეგებში თუ ასეთი წესები დაცული არ იქნა, თავისთავად იქნება რისკები. საქართველოში ჰუმანიტარული სახით შემოსული ევროპული მეორადი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი 90-იანი წლებიდან ადგილობრივ ბაზარზე შემოსავლის ერთ-ერთ წყაროდ იქცა. ისევე როგორც ბევრ განვითარებად ქვეყნებში, სადაც მეორადი ტანსაცმლის ბაზრობები ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. მაგალითად უგანდაში, სადაც ტანსაცმლის ბაზრის 91% ეგრეთ წოდებულ second hand-ზე მოდის. მეორადი ტანსაცმლის ყველაზე მსხვილი ექსპორტიორი ქვეყანა მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამერიკის შეერთებული შტატებია, საიდანაც ყოველწლიურად 687 მილიონი დოლარის ღირებულების მეორადი საქონელი გადის. შემდეგ მოდის დიდი ბრიტანეთი 612 მილიონი დოლარის ღირებულების საქონლით. მესამე ადგილზეა გერმანია, რომელსაც მოყვება სამხრეთ კორეა და ჰოლანდია. იმპორტიორი ქვეყნების სათავეში კი აფრიკის ქვეყნები დგას, თუმცა მეორადი ტანსაცმელი შედის ასევე კანადაში, ჩილეში, გვატემალაში, ინდოეთში, მექსიკაში, პოლონეთში, უკრაინაში, რუსეთსა და საქართველოშიც, სადაც მსგავსი საქონლის საზღვარზე მოხვედრისთვის, ისევე როგორც სხვა იმპორტიორ ქვეყნებში, ფუმიგაციის სერტიფიკატი მოითხოვება. მეორადი ტანსაცმლის საქონლის იმპორტისათვის საქართველოში, რა თქმა უნდა, განსაზღვრულია დოკუმენტების ჩამონათვალი საქართველოს კანონმდებლობით, მხოლოდ ამ დოკუმენტების წარდგენის შემთხვევაში შესაძლებელია ამ ტიპის საქონელმა გადმოკვეთოს საქართველოს საბაჟო საზღვარი, ეს გახლავთ პირველ რიგში ნასყიდობის დოკუმენტი, ასევე სატრანსპორტო დოკუმენტი და აუცილებელია წარმოადგინოს ფუმიგაციისა და დეზინფექციის სერტიფიკატი. შესაძლებელია ასევე ჯანმრთელობის სერტიფიკატის წარდგენა, ოღონდ აუცილებლად უნდა იყოს მითითებული საქონელს ჩაუტარდა ფუმიგაცია და დეზინფექცია. ეს არის სავალდებულო. თუ ეს დოკუმენტები არ არის წარმოდგენილი სრულად, საქონელი ექვემდებარება საქართველოს კანონმდებლობით ან უკან გაბრუნებას ექსპორტიორ ქვეყანაში, ან განადგურებას. იმის მიუხედავად, რომ საქართველოში შემოსული მეორადი საქონელი კანონმდებლობის შესაბამისი დოკუმენტაციის საფუძველზე მოწმდება, შემდგომში მისი განთავსება და რეალიზაციის პირობები აღარ კონტროლდება. ეგრეთ წოდებული second hand-ის მაღაზიები თუ საწყობები კი ძირითადად სარდაფებში, უჰაერო ოთახებსა და არაშესაბამის ადგილებშია განთავსებული. ქიმიურად კი მუშავდება ეს ტანსაცმელი, მაგრამ ისინი რომელი ქვეყნიდან ჩამოდის, ჯერ არ ვიცით ზუსტად ჩვენ. რამდენი ხანია გზაში არ ვიცით, როგორ მდგომარეობაში იმყოფება არ ვიცით. ამიტომ ძალიან დიდი შანსია, რომ ეს ქიმიურმა დამუშავებამ დრო დაკარგოს თავისი მოქმედების და აღარ მოქმედებდეს ეს ქიმიური და ანუ აღარ იყოს ვარგისიანი, ესე ვთქვათ. თან ისე მდგომარეობაში იმყოფება ეს ტანსაცმელები ერთ დიდ ცელოფნის პარკში ჩაპრესილები, სპეციფიური სუნი აქვთ მათ დამახასიათებელი. ის ქიმიური დამუშავებული ტანსაცმელი მე ვიყიდე, მოვიზომე მაღაზიაში და დამემართა ალერგიული დერმატიტი. ანუ იმ ტანსაცმელთან კონტაქტის შემდეგ მე დამემართა დაუშვათ ქავილი, გამონაყარი. თუ მე გავაგრძელე ისევ ამ მაღაზიებში მოხმარება და ამ მაღაზიების შეძენა ამ ტანსაცმლის, ხო მე უკვე შეიძლება ქრონიკულ დაავადებაში გადამივიდეს ეს ყველაფერი და შევიძინო ეგზემა, რომელიც არის ქრონიკული ბუნების დაავადება, რომელსაც მთელი ცხოვრება უნდა მოვუარო კანს და მთელი ცხოვრება ჩემთან ერთად უნდა იყოს. ამიტომ აუცილებელია, რომ მოსახლეობამ თუ დაინტერესებული არის მეორე ტანსაცმელს შეძენით, აუცილებლად გაირეცხოს ეს ტანსაცმელი აუცილებლად და უბრალოდ მოზონვაც კი არ შეიძლება გაურეცხო მდგომარეობაში ამ ტანსაცმლის. მეორადი საქონლის მიერ გამოწვეულ ჯანმრთელობის პრობლემებზე უცხოური გამოცემები წერენ. ერთ-ერთი საფრთხე ბაზრობების და სავაჭრო ობიექტების ცუდ გარემოში განთავსებაა, რაც როგორც იქ მომუშავე ადამიანებისთვის, ისე მათთვის, ვინც ამ სამოს მოიხმარს, შესაძლოა საზიანო აღმოჩნდეს.
მეორადი ტანსაცმლის მოყარულ ადამიანებს რეკომენდაციას აძლევს Forbes-იც. სტატიაში ჩამოთვლილია ის ნივთები, რომლებიც არასდროს არ უნდა ვიყიდოთ მეორადი ტანსაცმლის ბაზრობაზე. ესენია ბავშვის ავეჯი, ჩაფხუტი, განსაკუთრებით ბავშვებისთვის, პარფიუმერია, თეთრეული პირსახოცები. Forbes-ის რეკომენდაციით შესაძლოა თანხის დასახვა კარგი იდეაა, თუმცა ამ ნივთებზე დაზოგილმა ფულმა შესაძლოა უფრო დიდი პრობლემები შეგვიქმნას. საქართველოსთვის ბოლო 5 წლის მანძილზე ყველაზე დიდ იმპორტს მეორად საქონელზე თურქეთი ახორციელებს, ყოველწლიურად საშუალოდ 1000-დან 2000 ტონამდე ტვირთით. შემდეგი ქვეყანა გერმანია, საშუალოდ 700-დან 1000 ტონამდე ტანსაცმლით. მესამე ადგილზეა ამერიკის შეერთებული შტატები, შემდეგ მოდის გაერთიანებული სამეფო, ბელგია და ბულგარეთი. 2014 წლიდან თუ ავიღებთ ტენდენციას, მეორადი მოხმარების ტანსაცმლის და ფეხსაცმლის იმპორტის ტენდენცია არის კლებადი. კერძოდ 2014 წელს იმპორტმა შეადგინა დაახლოებით 30 მილიონი ამერიკული დოლარი, 2015-ში 22, შემდეგ წელს 20 და 2017 წლის იანვარ-ივლისის მონაცემებს თუ ავიღებთ, სულ ამ 7 თვის განმავლობაში დაახლოებით 12 მილიონის მეორადი მოხმარების ტანსაცმლის და ფეხსაცმლის იმპორტი განხორციელდა. რაც შეეხება მეორადი მოხმარების რბილ სათამაშოებს, მინდა გითხრათ, რომ დიდი მოცულობა არ არის, ანუ მილიონებზე არ არის აქ საუბარი, მხოლოდ გარკვეული ათასებია და ტენდენცია არის ძალიან ცვალებადი 2012 წლიდან შეგვიძლია ვნახოთ გრაფიკზეც. 2012 წელს იმპორტირებული იყო სულ 28,000 ამერიკული დოლარის ღირებულების რბილი მეორადი მოხმარების სათამაშოები და თუ შევადარებთ 2012 წელს, მაგალითად დღევანდელ პერიოდთან, 2017 წლის იანვარ-ივლისთან, დღეისათვის მხოლოდ 33,000 ამერიკული დოლარის. წინა წელს იყო 62,000. იმის ფონზე, რომ მეორადი საქონლის იმპორტი ჩვენს ქვეყანაში იკლებს მოთხოვნა გაცვეთილ ტანსაცმელსა თუ ფეხსაცმელზე, ისევ მაღალი რჩება. გასაყიდი თუ შესანახი ობიექტების სანიტარულ-ჰიგიენური მდგომარეობა კი კვლავ უცვლელია. ტანსაცმელის შეუსაბამო გარემოში ხანგრძლივი შენახვით გამოწვეული დაბინძურების გარდა შესაძლოა უფრო სერიოზული საფრთხის მატარებელიც იყოს. ჩვენ არ ვიცით, რომელ ქვეყნიდან იგზავნება ესეთი ტანსაცმელები და როგორი ადამიანები აგზავნიან ამ ტანსაცმელებს. შეიძლება ისეთი ადამიანმა ჩააბაროს ეს ტანსაცმელი, რომელსაც ჩატარებული აქვს რაიმე ქიმიური დასხივება, რომელიც გადაეცემა, რა თქმა უნდა, ინსტანტის ამოსიეცვა ამ დასხივების დროს. ასეთი ქიმიური დასხივებას ვერც ერთი დამუშავება, ვერც ქიმიური, ვერც თერმული, ვერც ხსნარები დამუშავება ვერ გააქრობს იმ ესე თქვათ გამოსხივებას, რაც აქვს ამ ტანსაცმელს და შემდეგ უკვე ესეთი ჩაბარებული ტანსაცმელი უკვე იგზავნება ესეთ ჩვენს ქვეყანაში და შეიძლება ნებისმიერმა ჩვენგანმა შეიძინოს ეს ტანსაცმელი და მასზე გადავიდეს, რა თქმა უნდა, ეს დასხივება. საზღვრის გადმოკვეთის შემდეგ დამატებით შემოწმებასა თუ ანალიზ მეორადი საქონელი აღარ გადის. ამდენად უცნობი რჩება ყველა იმ დაავადების სიხშირე თუ არსებობა, რაც შესაძლებელია მეორადი ტანსაცმლით ადამიანზე გადავიდეს. მათ შორის სწორედ ქიმიური დასხივებაც შედის, რაზეც სპეციალისტები სულ უფრო ხშირად მიუთითებენ. სწორედ ეს დეტალი იყო ჩემთვის ყველაზე ახალი და მე ვთვლი, რომ ყველაზე საფრთხის შემცველი, როდესაც შესაძლოა ისეთი ტანსაცმელი მოხდეს ჩვენს გარდერობში, რომელიც ისეთ დაავადებულ ადამიანს ეცვა, რომელსაც დაჭირდა დასხივების გაკეთება, რაც ყველამ ვიცით, რომ გადადის ტანსაცმელზე და ისიც ყველასთვის ცნობილია, რომ ეს ტანსაცმელი უნდა გაანადგუროს. მეორე არის, ამდენად კეთილსინდისიერია ის პაციენტი, გაანადგურებს ის ამ ინფორმირებულია თუ არა. ჩააბარებს ყველაზე მეტად საშიში ალბათ ის მდგომარეობაა, რომ ეს შეიძლება ჩაიცვან ახალგაზრდებმა, თინეიჯერებმა, იმიტომ რომ მათი დამოკიდებულება ასეთი ტანსაცმლის მიმართ კიდევ უფრო განსაკუთრებულია. არა მარტო მათი ალბათ, ნიკოლოზ, იმიტომ რომ ძალიან ჩვეულებრივი ამბავია მეორადი ტანსაცმლის მოხმარება, უამრავ სტატიას ვნახავთ ინტერნეტში, მაგალითად, სად არის საუკეთესო second hand-ის მაღაზია ლოს-ანჯელესში, BBC-ს ქონდა სიუჟეტი გაკეთებული იმაზე, თუ როგორ იყიდა უგანდაში ერთ-ერთმა გადამყიდველმა ტანისამოსი ტელეწამყვანისთვის, ამიტომ ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავია. ტელეწამყვანისთვის, ანუ ყველა ხმარობს მეორად ტანსაცმელს, გვიხმარია ჩვენც არ მოვიხმართ დღემდე, უბრალოდ თავარი რაღაც კონკრეტული წესები დავიცვათ. მე არ ვიცოდი იმ წესები უნდა დავიცვათ, ამაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბრეთ, ჩვენი სტუმრები იქნებიან ჰიგიენისტი, რომელიც დაგულაპარაკება, როგორ შეიძლება მოვიხმაროთ ეს ტანისამოსი. გასაგებია, რომ ყველას გვაქვს გარდერობში და აწიც ალბათ მოგვიწევს მაგის ყიდვა, ან მოგვინდება რომ ვიყიდოთ. ჩვენ გავიგებთ იმ წესებს, საფრთხის შემცველი რა ადრეს იქნება და ძალიან ბევრი ონლაინ მაღაზიები არის საქართველოში, სხვათა შორის, სადაც ძალიან გაპრიალებული მეორადი ტანსაცმელი იყიდება. ერთ-ერთი დამფუძნებელი იქნება ჩვენი სტუმარი და გვეტყვის,
როგორ უვლის ის თავის ტანსაცმელს და როგორ ხდება რომ გამოიყურება ესე კარგად. სიამოვნებით. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. იმედის დღე დავბრუნდით პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ. საუბრობთ მეორადი მოხმარების ტანისამოსს და ზიანზე, რომელიც შეიძლება მოგვაყენოს სწორედ ამ ტანისამოსმა. დროა სტუდიაში დავპატიჟოთ ჩვენი პირველი სტუმარი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტის პროფესორი, ჰიგიენისტი მარინა გიორგობიანი, რომელიც აგვიხსნის თუ რა ზიანი შეიძლება მოგვადგეს მეორადი მოხმარების ტანისამოსით. მოგესალმებით, მობრძანდით თუ შეიძლება. გამარჯობა, მარინა. მობრძანდით. პირველ რიგში გვაინტერესებს სიუჟეტს თვალდევნებით თვალყურს, რომ გვირჩიოთ, პირველ რიგში რომ გვირჩიოთ, რა სახის ტანისამოსი უნდა, რა სახის ზიანი შეიძლება მოგვაყენოს იმ ტანისამოსმა, რასაც ჩვენ აი ესეთ მსგავს ბაზრობებს ვყიდულობთ, რომელიც სიუჟეტში იყო ნანახი, შესაბამისი პირობების გათვალისწინებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან სასიამოვნოა ყოველთვის თქვენთან სტუმრობა. ასევე საინტერესოა, რასაკვირველია ის თემებიც, რომლებსაც თქვენ განეხილავთ, განსაკუთრებით თიკოს გადაცემებია ძალიან აქტუალური. დღეს ვსაუბრობთ, როგორც ნახე სიუჟეტში, მეორადი ტანსაცმლის საფრთხეების შესახებ. რასაკვირველია, აქ უნდა აღვნიშნოთ ის მონაცემებით და განვიხილოთ, რომლებიც თქვენ გაქვთ როგორც სტატისტიკური, ისე ვთქვათ, ჩვენთან საქართველოში და მსოფლიოში. მეორადი ტანსაცმელი ეს უნდა ვაღიაროთ, რომ არის, იქნება, მოხმარება გვექნება, საფრთხეებიც იქნება, მაგრამ ძალიან ადვილია ამ საფრთხეების თავიდან აცილება, თუ ჩვენ მოვიქცევით ისე, როგორც ამას ჰიგიენა და სანიტარია გთხოვს. ძალიან ჩვენ მოვისმინეთ სიუჟეტში, რომ ქიმიურად მუშავდებაო. ქიმიურად დამუშავებული საფრთხე შემცველია თუ არა და ადვილი თუა, როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ადვილი იყოს და ჯანსაღი. კომუნიკაციაზეა საუბარი, რომელიც უკეთდება ყველა იმ ტვირთს, რომელიც გაცვეთილი ტანსაცმლის სახით არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ საერთოდ ყველა ქვეყანაში შედის. რასაკვირველია, დამუშავება შეიძლება მოხდეს როგორც ქიმიურად, ისე ბიოლოგიურად და ფიზიკურადაც. აქ როდესაც ლაპარაკი იყო დასხივებაზე, ალბათ გულისხმობდნენ რადიოაქტიული ნივთიერებების ზემოქმედებას. ძალიან ესეთი აქტუალურია ეს თემა იმდენად, რამდენადაც თუ ქიმიურ დამუშავებას რაღაც გარკვეული სპეციფიური სუნი მოსდევს, თქვა დეზინფექციას, თქვა ბიოლოგიური ელემენტების განადგურება, ისეთი ნივთიერებებით, რომლებიც ასევე გარკვეულ სუნს ტოვებენ, აი რადიოაქტიული დამუშავება და რადიაციით დამუშავება აბსოლუტურად გამორიცხავს. მას არა აქვს ფერი, არა აქვს სუნი, არა აქვს გემო. ერთადერთი საშუალება, არა, ამოცნობა ერთი შეხედვით და მომხმარებლისთვის. ორგანოლეპტიკურად არ შეიძლება. საფერია საზღვარზე არსებობს რამე დანადგარი, რომელიც ამას ამოიცნობს? აი სწორედ ეს არის ამ დამუშავების ერთ-ერთი დადებითიც და უარყოფითიც. დადებითი ის, რომ არტოვებს სუნს და ეს ძალიან კარგია და ვთქვათ ალერგიული რეაქციები აქედან გამომდინარე ფაქტიურად არ არსებობს, მაგრამ მეორედ არის საშიშროება, რასაკვირველია, თუ არ მოხდა მისი აღმოჩენა, მაშინ ის შეიძლება გახდეს რა შეიძლება მიქნას ამ დაგვარმა ტანისამოსმა, აი რა შეიძლება ვიგრძნო მე ასოს მე სიმპტომატიკა დიახ გააჩნია დოზას როგორ არის დამუშავება რა რადიოაქტიული ნივთიერებით არის დამუშავეს და მე მაცვე პერმანენტულად ხმარობ პერანგს რომელიც ვიყიდე მეორე მაღაზიაში ამ დოზამ თუ ქრონიკულად მაღალი დოზებით მოხდება დასხივება თავისთავად უარესი ავიღოთ მაგალითად უარყოფითი ზემოქმედება მოახდინოს აი რა შეიძლება იმუნობიოლოგიური სტატუსის დაქვეითება
პირველ რიგში იმუნიტეტის დაქვეითება და ბევრი სხვა. ვინ უნდა აღმოაჩინოს, რომ დაუშვათ ტანისამოსის შესწვლა იყოს დასხმებული, იმიტომ რომ ჩვენ სანიტარული ზედამხედველობის სამსახური ფაქტია, რომ ქვეყანაში არ გვაქვს, როგორ უნდა აღმოვაჩინოთ ეს ყველაფერი, ვინმე უნდა ნახოს სპეციალურად დასხივებაზე უნდა შემოწყდეს, თუ არსებობს რაიმე მექანიზმი ან ზომა. იცით რა შეასაქმე? ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს საზღვარზე. ჩვენი კანონმდებლობით თავდაპირველად მოწყვეტება, როგორც ამას სახელმწიფო უწყება ამბობს, ისინი ყველა ტვირთის მეპატრონისგან მოითხოვენ სწორედ იმ დოკუმენტს, სადაც არის ფუმიგაციის შესახებ ინფორმაცია და დეზინფექციის შესახებ ინფორმაცია და მხოლოდ ამის შემდეგ მშობენ საზღვარზე. აი, ამის შემდეგ სახელმწიფო კონტროლი სად უნდა გაგრძელდეს? თუ ლაპარაკია საზოგადოებრივ ჯანმრთელობაზე და რასაკვირველია მოსახლეობის ჯანმრთელობა არის აქ პრიორიტეტი, ხო? ეს არ არის ინდივიდუალური, თქვათ, ადამიანის და პიროვნების, თქვათ, გაჯანმრთელება, მოვლა, პატრონობა და თქვათ, მეთვალყურეობა, ხო? ეს არის ჯანმრთელობის ხელშეწყობა და განსაკუთრებით პროფილაქტიკური მედიცინის ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტია. ეს არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში როგორია, თქვათ, ძალიან დიდი. ხო, და რა უნდა გააკეთოს? რა უნდა მოითხოვოს სახელმწიფო? რასაკვირველი არა. პირველ რიგში საბაჟოზე უნდა გაკონტროლდეს მისი დაბინძურების მაჩვენებლები. თქვათ, სიახლე რაც იყო პრინციპში ამ თემაში იყო, სწორედ ეს დასხივებული ტანსაცმელი ხომ არ შემოდის. ხო, არ შეიძლება 100-დან 100-ვე იყოს, მაგრამ ხო შეიძლება იყოს ერთი, რომელიც თუნდაც ამ პრესის დროს სხვა ტანსაცმელზეც გადაიცემა. პაციენტის თუ არის, თქვათ, ეს შეიძლება გადაიცეს. ეს ყველაზე ადვილია დეტექტორის საშუალებით. ამ ხელა ფუთში შეიძლება ერთი მასური, რომელიც პაციენტს ეცვა, მაინც გამოჩნდეს. რასაკვირველია დააფიქსირებს ეს აპარატურა, რომელიც უნდა იყოს. სხვა ქვეყნები როგორ აგვარებენ ამ პრობლემას, იმიტომ როგორც უკვე ჩვენ თქვით აფრიკის უმეტეს ქვეყნებში შედის და ზოგ ქვეყანაში კიდე 80% უკავია მეორად ტანსაცმელს, რამდენად არის ჩვენ. მე უბრალოდ ერთი რისი თქმა შემიძლია, როდესაც ჩვენ შევდივართ ამა თუ იმ მეორად მაღაზიაში და ვხედავთ როგორი სახით არის წარმოქმნილი ტანსაცმელი, ძირს დაყრილი, დაბინძურებული, დალაქავებული, მე ვთვლი რომ არ უნდა ვიყიდოთ. როგორც უკვე გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, ჩვენს ქვეყანაში მომრალ და ონლაინ მაღაზიები, რომლებიც სწორედ მეორად ტანსაცმელს ყიდიან. და როგორც ჩანს, ყიდიან ძალიან კარგ ვიზუალზე, ვერ იფიქრებ, რომ ეს არის ის ტანსაცმელი, რაც ჩვენ თუნდაც ვნახეთ რეპორტაჟში. შემოვიყვანოთ ერთ-ერთი დამფუძნებელი ასეთი ონლაინ მაღაზიის, ეს არის თეა კობახიძე, რომელმაც გააკეთა ონლაინ მაღაზია და ვნახოთ, როგორ უვლის ის ტანსაცმელს და არც არა უსაფრთხო მასთან შეძენილი ტანისამოსი. მოგზანდი. დიდი მადლობა, რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. საინტერესოა, საიდან გაგიჩნდათ იდეა, რომ ონლაინ მაღაზია გაგეხსნათ და რამდენად მომგებიანია დღევანდელ რეალობაში მსგავსი ბიზნესი. გამარჯობა. ძალიან უცხო პერანგი გაცვიათ პირველ რიგში, ესეც თქვენი ონლაინ მაღაზიის ერთ-ერთი ნიმუშია, საინტერესოა კითხვა გამოსცეთ. აჰა, კიო. იდეა, საიდან გაგიჩნდათ და არით არა მომგებიანი. ეს იდეა არ არის ახალი, მსოფლიოში არაერთი არის ესეთი სტარტაპი, რაღაც ესეთი ვებგვერდი თუ არა ფიზიკური მაღაზიაც, რომელიც მეორად ტანსაცმელს აახლებს, ასუფთავებს და შემდგომ უკვე მეორად სიცოცხლეს აძლევს და ახალ პატრონებს ურჩევს. ეს გაათქლება, გასუფთავება რაში გამოიხატება? უბრალოდ რომ იყოს ვიზუალი ლამაზი, თუ ამავდროულად რომ იყოს უსაფრთხოც. მადი მივყვეთ პროცესს როგორი არის. ანუ თავიდან რადგანაც იდეას შევხედე, ანუ იდეა იყო რომ გამეკეთებინა, ანუ უბრალოდ ტანსაცმლის მეორე, ანუ ტანსაცმლის ონლაინ შოპი არ იყო ჩემი მიზანი. ამის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ის არის, რომ ეს არის მდგრადი ბიზნესი, ანუ მეორადი ტანსაცმლის მოხმარება თუ მკვეთრად გაიზრდება. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი, რომლის გამოც ხდება გარემოს დაბინძურება და დღეს არის ანუ ნავთობის შემდგომ მეორე სიდიდით მიზეზი გარემოს დაბინძურებისა ტანსაცმლის წარმოება. და სწორედ აი ამ პრობლემას ებრძვის მეორადი ტანსაცმლის გაახლება და მისი მეორადად გაყიდვა. ანუ თავარი არის არ გადავყაროთ, არამედ მოვიხმაროთ უკვე ნახმარი ტანისამოსი, ხო? ან თუ გადავყრით, გამოვიყენოთ ის სხვა მიზნით, ანუ მას რაღაც ხანგრძლივობა, ანუ სიცოცხლის ვადა გავუხანგრძლივოთ. ანუ იდეა იყო ეს, მიზანი იყო ეს და ამისთვის ერთ-ერთი საშუალება არის ონლაინ მაღაზიის გაკეთება, რომელიც მომხმარებელს საშუალებას მისცემს, რომ ეს მეორადი ტანსაცმელი სუფთა, სანდო იერსახით და ასე ვთქვათ ხარისხით შეიძინოს. ძალიან ბევრი პროდუქტია, როგორ არჩევთ
არჩევანია ბაზრობაც სანამ გადავალთ არჩევანზე რახან ეკოსისტემას მის გაფრთხილებაზე საუბრობდით, მე უბრალოდ ერთი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, რომ ყოველწლიურად სოფლიოში 13 მილიონი ტონა ტანსაცმელი იყრება, რაც ეკოლოგიურად ძალიან დიდ ზიანს აყენებს გარემოს და სწორედ ბევრი ცნობილი ადამიანი ამ პრობლემის ირგვლივ გაერთიანდა და ამაზე არის გადაღებული ასევე ფილმიც, სადაც მეორე ფაქტორიც არის, როგორი ძვირი ჯდება ტანსაცმლის, საერთოდ ეს ინდუსტრია ადამიანური ფაქტორით, რამდენი ადამიანი არაადამიანურ შრომას გადის იმისთვის, რომ ჩვენ თუ დანარჩენი მსოფლიო გამოიყურებოდეს კარგად. ანუ ბევრი ფაქტორი არის ამ ტანსაცმელზე უარყოფით. ეგეთი არის არაერთი, ანუ შემეცნებითი ვიდეოც არის ზამბევრი ვებგვერდები და მთელი მოძრაობა არის გარემოს დამცველების, რომლებიც ამბობენ, რომ დღეს, როდესაც მომხმარებელი ყიდულობს მაღაზიაში $9 მაიკას, რეალურად რამხელა ხარჯი მოყვება ამ ერთ მაისურს, რომელიც ჩვენ შეიძლება მარტო იმიტომ ვიყიდოთ, რომ ძალიან ხელმისაწვდომია, იაფი არის, ამას შევიძენთ, თუმცა მისი ხარისხი, რადგანაც ის შეიძლება იყოს პოლიესტერი, რაც სრულად იყოს ანუ ხელოვნური მასალა, კარგად შეიძლება ვერ მოიხმაროს მომხმარებელს. შემდეგ შეიძლება ჩვენ ის გადავაკეთოთ. დარეცხვის შემდგომ ფორმას დაკარგავს და ის აუცილებლად ის მეორადად გამოყენებად ის ვერ ასამწუხაროდ და ის აუცილებლად ნაგავსაყრელზე განაგრძობს ცხოვრებას, რითიც აპინწურებს გარემოს და ყველაზე ცუდი რაც არის, აი ამ მთლიან წარმოების პროცესში ჩართული ის ადამიანები არიან ძალიან ცუდ პირობებში და იყო არაერთი დიდი ისტორია არის, აი რა ქარხნებში უწევთ მუშაობა, პატარა ბავშვებს ამუშავებენ არანორმალურად ცოტანას ძალიან დიდი რეაქცია გამოიწვია მაყურებელში, საკმაოდ პოპულარული გახდა ამ ფილმის ყურება და ძალიან ბევრი ადამიანი მას შემდეგ აი ამ ფილმიდან გამომდინარე, რომელმაც რეალობა დაგვანახა, სხვანაირად გახდა დამოკიდებული სწორედ ტანსაცმლის მიმართ და უპირატესობა მიანიჭეს მეორე ტანსაცმელს. ეს გასაგებია, მთავარი თემა მაინც ჩვენთვის არის უსაფრთხოება. თქვენ მოტივი გასაგებია თქვენ, რომ ეს არ არის მხოლოდ ბიზნესი და ეს არის განპირობებული იმითი, რომ თქვათ ეკოსისტემასაც გავუფრთხილდეთ და გარემო არ დავაზიანოთ. ამის გარდა უსაფრთხოების ელემენტები როგორ არის? გასაგებია, რომ იმ მაღაზიებში, რაც ჩვენ გადავიღეთ, იქ პირდაპირ ხილული სიბინძურია, როდესაც იატაკზე ყრია ტანსაცმელები, როდესაც შეიძლება იქ მღრღნელიც იყოს და კიდე დამატებითი დაავადება გავცელდეს. ანუ როგორი არის ამისთვის მოდი პროცესი ავწეროთ. თავიდან მივდივართ მეორადის საწყობებში, საბითუმო ადგილებში. აქვს მნიშვნელობა, რომელი ქვეყნიდან შემოტანილ ტავარს აიღებთ, მაგალითად ბრიტანეთიდან? კი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აი არის რამოდენიმე ქვეყანა, საიდან მოწოდებული პროდუქტიც ცალსახად ეტყობა, რომ ჯერ ეს ერთი თვითონ ნაწარმიც უფრო მაღალი ხარისხის არის, არ არის თქვა სინთეტიკური მასალისგან. მარინამ თქვა, რომ რადიაცია, რომელიც ყველაზე მამნებელია ჩვენ ჯანმრთელობისთვის, ის არ ჩანს, მას არც სუნი აქვს და ამას უიარაღოთ ჩვენ ვერ შეგიფიქრიათ ამაზე. მე არასოდეს მიფიქრი ამ თემაზე. კი, ეგ ერთ-ერთი სერიოზული საფრთხე არის, რომელიც მეორე ტანსაცმლის მოხმარებას მოყვება ერთი არის. როგორ შეიძლება თავი დავისხიოთ აქედან? რამე გამოცდილება თქვენ სხვა ქვეყნების ანალოგები ხომ არ გაქვთ? ანუ ჯერ ეს ერთი ან ძალიან ეს ბინძურ ასე საწყობებში არ ყიდულობთ აუცილებლად ეს შეკრულ ფუთას და შედარებით სანდო ქვეყნებიდან როგორებიც არის თქვა. დიდი ბრიტანეთი, გერმანია, ამერიკა, იაპონია თქვა ერთ-ერთი ასე. იაპონიის ყოველდღიური მიმწოდებლები არა მარტო საქართველოსთვის, საერთოდ მთელი მსოფლიოსთვის, რომელიც მეორე ტანსაცმელს არის კიდე ისრაელიდან, თუმცა იქ ძალიან რთული არის კარგის შერჩევა. როგორ ამუშავებთ? შემდგომ ანუ ვარჩევთ თითო ანუ ესე ცალ-ცალკე ყურადღებას ვაქცევთ, რომ იყოს ბუნებრივი მასალა, ანუ თქვათ კოტონი ან აბრეშუმი, შალი, მასალა იყოს ბუნებრივი. ამის შემდგომ მიდის ეს აუცილებლად ჯერ კარგად ირეცხება, შემდგომ მიდის დეზინფექციაზე და თუ კიდე მაინც აი შეგრძნება გვჩება, რომ რაღაცა ისეთი არ არის, ქიმწმენდის პროცესაც აუცილებლად გაზდის. გადის შემდგომ ძალიან ძვირად ყიდით. დეზინფექცირება. აქ არის თბილისში ქიმწმენდის კარგი მაღაზიები, რა თქმა უნდა, მაგისი ანუ მაგის მემკვიდრე, მაგისი პროფესიონალები არიან და ჯობია რომ მათი ცოდნა გამოვიყენ თამაში. ანუ იქ გადის უკვე დეზინფექციას, თუმცა მანამდე აუცილებლად წყლით კიდე კარგად ანუ წყალში მაინც ირეცხება. ძალიან ბევრი თქვენ ყიდით უსაფრთხო ტანსაცმელს, თქვათ უფრთხილდებით მეტნაკლებად. ჩვენ რა რეკომენდაცია შეიძლება მიცეთ მაყურებელს და უნდა გაითვალისწინონ, როდესაც მეორედ მაღაზიაში ტანისამოსის, ფეხსაცმლის თუ ბავშვის სათამაშო საყიდლად შევლენ. განსაკუთრებით ხაზგასასმელია, რასაკვირველია ბავშვთა ტანსაცმელი და სათამაშოები. აქ ფაქტიურად უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, თუ როგორ შევძლებთ ამ
სათამაშოს დამუშავებას. რა მასალა? გაუძლებს კი ის ადუღებას, თქვათ, მაღალ ტემპერატურას, რაც აუცილებელია ამ შემთხვევაში. ის მანქანაში გარიცხული რბილი სათამაშო შეიძლება რომ გავასუფთავოთ მეტნაკლებად. კი, რასაკვირველია არის ვესაუბრეთ საკმაოდ დიდი მოთხოვნა ყოფილა მეორად სათამაშოებზე, შესაბამისად ბავშვები ხშირად მოიხმარენ ამას. თუ ეს სათამაშო ექვემდებარება გარეცხას, რასაკვირველია უნდა გაერაცხოს. მაღალ ტემპერატურაზე რასაკვირველია გაშრობა, განიავება რამდენიმე ხნის განმავლობაში. თუ არა, მაშინ ასეთი სათამაშოს ყიდვისგან თავი უნდა შევიკავოთ. იმიტომ რომ შეიძლება იყოს ალერგიული რეაქცია. არა მარტო ალერგიული. უცებ ჩამოვთავოთ მაშინ დავადები სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო რჩება. ბავშვები როგორ დავიცოთ ეს რო უთხრათ არის საშიშროება ალერგიული დაავადებების, კანის დაავადებების საქმე იქამდე შეიძლება მივიდეს რომ მოხდეს რაღაც ისეთი ალერგიული რეაქცია, რომელსაც მოყვეს მკერდ შევშუპება, როგორიც არის ეს ალერგიული რეაქცია, ბავშვებში ეს შესაძლებელია. აუცილებელია ჩვენ როგორც კი მოვიტანთ, გავრეცხოთ, გავანიავოთ და მხოლოდ შემდეგ და რაც შეიძლება თავი შევიკავოთ მეორადი თქვათ სათამაშოების ყიდვისგან. კარგი, თავი შევიკავოთ, მაშინ სამწუხაროდ ჩვენი დრო უკვე ამოიწურა. დიდი მადლობა სტუმრებს საინტერესო ინფორმაციისთვის და ქალბატონ მარინას რჩევარი მაინც თავი შევიკავოთ ბავშვებისთვის სათამაშოების ყიდვისგან. თუ ძალიან კარგად არ ირეცხება. არ ვიცით როგორ ტანსაცმელი იყიდება იქ, მაგრამ ზუსტად ვიცით რომ შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ ტანსაცმელზე, რომელზეც ქართული ამბანია გამოსახული და დიდ სიამაყეს მოგვრით მათი ნახვა. მაისურებზე და ჩანთებზე ვნახოთ როგორია ქართული ამბანის ტრანსფორმაცია. დაგველოდებით. იმედის გაგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას და ძალიან საინტერესო თემით ბრუნდებით ქართული ანბანი, უნიკალური ქართული ანბანი მაისურებზე და ჩანთებზე. წარმოდგენილი არიან თბილისის ლუკ მოდელსის მოდელები ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად, რომელიც არანაკლები მშვენიერები არიან, კი ბატონო, ჯიპა სტუდენტები და ამ საქმის მთავარი გმირები თემუკა ლეჟავა და ქეთი გეგიძე არიან ჩვენთან სტუმრად, რომელმაც ქართულ ანბანს ახალი ტრანსფორმაცია და სიცოცხლე აჩუქეს თუ შეიძლება ესე. გამარჯობა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოგზაურობისთვის და პირველ რიგში რა პროექტია ეს როგორც მივხვდი ანბანი ალბათ ასე უნდა ერქოს ხო თქვენს პროექტი? ჩვენს პროექტი. დიახ. ჩვენი გამარჯობა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწევთ თქვენთან. ანუ ანბანის ძირითადი კონცეფცია და მიზანი არის ქართული ანბანის და მისი საუკუნოვანი ისტორიის პოპულარიზაცია. ჩვენ გვინდა და შეგვექმნა რაღაც ისეთი პროდუქტი თანამედროვე, რომელიც თქვათ ვიძახი ყოველდღიურად გამოიყენებდა მომხმარებელი, როგორც ქართველი, ასევე უცხოელი და იქნებოდა ისეთი საშუალება, რომ ქონოდა კარგი თქვათ აღქმის საშუალება ქართული კულტურის და ქართული ესთეტიკის. ასე რომ ჩვენი პროექტი, ანუ ჩვენ ანბანი თავაზობს მომხმარებელს სხვადასხვა ტანსაცმელს და ნივთებს, რომლებიც გაფორმებულია ანბანით, ანუ ასომთავრული და მხედრული ამ შემთხვევაში. არაჩვეულებრივი იდეამ გაგაერთიანათ, მე კი ვიცი, მაგრამ მაყურებელსაც რო შევატყობინეთ, როგორ გაერთიანდით და როგორ დაიწყეთ ამ არაჩვეულებრივი საქმის ესე იგი პირველი ნაბიჯები, როგორ გადადგეთ. კი, მოგიყვებით. მე მომივიდა ეს აზრი, აი საერთოდ ხედავდი, რომ ძალიან პოპულარული ხდებოდა ჩვენი ქართული საერთოდ კულტურა და კიდევ რა თქმა უნდა ანბანის იუნესკოშიც შევიდა და მე უყურებდი და როგორ შეიძლებოდა ვფიქრობდი, რომ ამის რაღაცნაირად ფორმაში მომეყვანა და მაგდროს უბრალოდ ქეთი არის ჩემი დეიდაშვილი პირველ რიგში აქედან ვიცნობთ ერთმანეთს დედებიდან და უბრალოდ მოუყევი ესეთი აზრი და ძალიან გამიხარდა რომ ინტერესი გამოხატა და შემდეგ უკვე ესე სამუშაოს მივყევით და დაიწყეთ და თემუკა თქვენ ცხოვრობდით დიდი ხნის განმავლობაში იაპონიაში მე როგორც ვცხოვრ ამ განაპირობა რომ დაბრუნებულიყავით საქართველოში ანბანის პოპულარიზაციას აი ეს ზუსტად არ ვიცოდი მაგრამ ყოველთვის მინდოდა 17 წელიწადი ვიცხოვრე იაპონიაში 17 დიახ გავიზარდე ბავშვი 4 წლის ვიყავი პირველად რომ წავედი ბოლოს მუშაობდი კიდევაც, მაგრამ სულ მაწუხებდა. რა პროფესიის ბრძანდებით ალბათ იქ დაასრულეთ თქვენ ინსტიტუტი, იქ დაეუფლეთ პროფესიას? კი, საერთაშორისო ურთიერთობა დავამთავრე და შემდეგ კომპანიაში მუშაობდი, 3 წელიწადი ვიმუშავე დაახლოებით და
სულ მქონდა ესე ცხოვრებაში რომ რაღაც მაინტერესებდა აქაურობა საქართველოში რა ხდება, იმიტომ რომ მაინც გენეტიკა და ეს identity რასაც ქვია, სულ ესე მაძლევ და ამიტომ გადავწყვიტე რომ წამოსულიყავი და ესე ზუსტად რო გითხრათ რაღაცა ვიცოდი რომ რას იმას ვიზამდი, მაგრამ ფაქტია რომ აქ ხარ და მე მაინტერესებს, სულ დაუბრუნდით საქართველოს? კი, ძალიან დიდი იმედი მაქვს და ჯერჯერობით სხვას არ ვფიქრობ. ვაუ, ბრავო. ძალიან საინტერესოა. კეთი, ვიცით რომ მაისურები მზადება საქართველოში, მოდი ახლა ჩვენს მაყურებელსაც ვაჩვენებთ როგორია პროცესი. ნაჭერი ირჩევა ფერის, ხარისხის, გამძლეობის მიხედვით. და უკვე შემდეგ გვთავაზობენ რამოდენიმე ნიმუშს, საიდანაც ერთს ვარჩევთ, მაგალითად რაც ფორმას, ეს იქნება მაისური, ჩანთა, შეიძლება იყოს შორტი გააჩნიას სეზონს. და ამ ერთ ნიმუშში შემდეგ ვცდილობთ რომ დავხვეწოთ რაღაც შესწორებები შევიტანოთ და საბოლოოდ, ან როდესაც იკერება საბოლოო პროდუქტი, შემდეგ იქნება პრინტი, ანუ ვარჩევთ პრინტის ფერს და ადგილს რაც შეიძლება რომ დაიპრინტოს, რომელ მხარეს თქვათ მაისურზე იქნება თუ ჩანთაზე. ანუ ხوارჯობია რომ მან ეს დავტოვოთ დაუმუშავებელი თუ არ გაიძენზე. და კანტი რო გავაკეთოთ 1 სანტიმეტრიანი. მაინც ყველაზე მოთხოვნადი არის მაისურები, იმიტომ რომ ჩვენი პირველი პროდუქტი იყო და მაინც ყველაზე ძალიან მაისურები. მაგრამ ეს ახლა გავაკეთეთ ჩანთები და ჩანთებიც რაღაც მოწონთ. განსაკუთრებით რაღაც ესფერი. ჩვენ გვინდა ის ფორმა, მაისურების ფორმა ჩამოვაყალიბოთ, რომელიც აი ყველასთვის იქნება მისაღები და აი ყველაზე ლამაზი. ჩვენ ამის განვითარების პროცესში ვართ. სულ გვინდა რომ უკეთესი და უბრალოდ ხალხისთვის ახალი და მისაღები და სიამოვნება რომ გავუჩინოთ ხალხს. პოპულარიზაცია არის თქვენი მთავარი მიზანი ქართული ანბანისა. თუ აცვიათ უკვე საზღვარგარეთ და თუ შეგხვედრიათ რომ ვინმეს ესე ქუჩაში ჩაეცვათ. კი, სხვათა შორის აცვიათ, რაც ძალიან გვახარებს. აი, ჩემ დაუნებურად ერთხელ Facebook-ზე შევხვდი ესეთ პოსტს, ბახობ რეგვაძის ეწერა Facebook-ზე, რომ იყო სასწავლებლად წასული რაღაც კურსებზე ჰოლანდიაში და შემთხვევით შეხვდა ჰოლანდიელი ბიჭი თავის კურსზე, ვისაც ეცვა ჩვენი მაისური. ღმერთო. და მართლა ძალიან გაგვიხარდა და სხვათა შორის არაერთხელ აი ევროპაში დააფიქსირეს ჩვენი მაისური. ჩვენ გავდიოდით ხშირად ფესტივალებზე, თავიდან ესე დავიწყეთ სტარტაპ მარკეტმა, შემოგთავაზა რომ გავსულიყავით სხვადასხვა ღონისძიებებზე ჩვენი პროდუქციით. და ამ ფესტივალებზე ხშირად დადიოდნენ უცხოელები, რომელსაც ძალიან მოწონდა და მიქონდა თქვა თავისთვისაც ყიდულობდნენ და საჩუქრადას და ამიტომ ამან გამოიწვია ის, რომ მოხდა საზღვრებს გარეთ. მაისურები უკვე ევროპაში წავიდა. ეს 33 მაისური უნდა იყიდო, უბრალოდ 35 რომ ყველა ასობგერა იცოდე, ხო? მე მგონი სადღაცა ბოლოში რომ ყველა ასო ეწეროს, კარგი იქნება. ესეც არის. ნიკოლოს ძოლუკი. ესეც არის მაისურის უკან არის. მე არ დამინა. თუ შეიძლება კამერამაც რომ დაინახოს. აი, ცოტა ხანი დაფიქსირდი ზურგით, მაყურებელმაც რომ დაინახოს, თუ შეიძლება. აი, კიდე კეთისგან შემოტრიალდით ამ ეგრე. ახლა მაყურებელი დაინახავს თავიდან ბოლომდე ჩვენს ლამას ანბანს. მადლობა. და აქვე კითხავთ აუცილებლად სამომავლო გეგმების შესახებ, რას აპირებთ, როგორ აპირებთ, როგორ უნდა გაფართოვდეთ, ჩვენ რა თქმა უნდა თქვენი გულშემატკივრები ვართ და ძალიან გვინდა რომ განვითარდეთ. ეხლა საბოლოოდ ჩვენ გვინდა რომ ძალიან თქვენს კარგად იცით რომ ბევრი უკვე სტუმარი ჩამოდის საქართველოში ყოველწლიურად იმატებს. ჩვენ გვინდა რომ ისეთი სიტუაცია შევქმნათ რომ თუ ჩადიხარ საქართველოში აუცილებლად უნდა უკან წაიღო აკეთებენ მაისურებს ჩამოხვიდე. მაისურები. ან და პირიქით რომ იქ უკვე ხელაზე მაისური. აი ესეთი რაღაცნაირად ცნობადობა გვინდა რომ მიიღოს ჩვენმა პროექტმა. ქართული კულტურული მემკვიდრეობის ტრანსფორმაციას ხო არ გეგმავთ კიდე სხვა დანარჩენი სიმბოლიკის, მაგალითად ბორჯღალი ან დანარჩენი? ან სხვა პროდუქციის თუ ანბანზე გვაქვს თავარი აქცენტი და მომავალში ვნახოთ. როგორ ჯერჯერობით ჩავიცვათ მასიურად თქვენი მაისურები, ეს არის ნომერ პირველი მიზანი, ხო? ასეც იქნება. მადლობა სტუმრობისთვის და წარმატება მინდა გისურვოთ. მადლობა. ძალიან სასიამოვნო. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ახლა კი ვნახოთ დღის რეცეპტი. საინტერესოა რა მოგვიმზადა ნუცაბაიაძემ. მოდით ერთად ვნახოთ ვიდეო.
დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ ევროპროდუქტი, ხარისხიანი, ხელმისაწვდომი სანდო. ბრინჯის ატრია აზიურად მარტივი მოსამზადებელი. გემოებით მდიდარი ეგზოტიკური კერძია. მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 200 გრამი ქათმის ფილე, 70 მილილიტრი სეზამის ზეთი, 40 მილილიტრი ჯინჯერის соуსი, 200 გრამი ბრინჯის ატრია, 2 ცალი კვერცხი, 70 გრამი მიწისთხილი, 30 გრამი სეზამის მარცვლები, 70 გრამი ფერადი ბულგარული წიწაკა, 70 გრამი სტაფილო, 60 გრამი მწვანე ხახვი, 1 ცალი ლაიმი, 100 მილილიტრი სოიოს соуსი. პირველ რიგში ბრინჯის ატრია მოვათავსოთ ჯამში და დავასხათ მდუღარე წყალი. დავჭრათ ქათმის ფილე და ბოსტნეული და მოვშუშოთ გახურებულ, ცხიმწასმულ ტაფაზე. შევაზავოთ წიწაკით და ნელ-ნელა ჩავამატოთ სოიოს соуსი, ჯინჯერის соуსი, სეზამის ზეთი და სეზამის მარცვლები. როდესაც ხორცი მომზადდება, სამზარეულოს ნიჩბის დახმარებით გავწიოთ ხორცისა და ბოსტნეულის მასა და გამოთავისუფლებულ ადგილას დავახალოთ 2 კვერცხი. ტაფაშივე ავთქვიფოთ, შევურიოთ ხორციან მასას და დავამატოთ ატრია. ამის შემდეგ მოვაყაროთ მწვანე ხახვი, მიწისთხილი, ხოლო თეფშზე უკვე შეგვიძლია გავაფორმოთ სეზამის მარცვლებით. ბრინჯის ატრია აზიურად მზად არის. გემრიელად მიირთვით. დღის რეცეპტს წარმოგიდგენთ ევროპროდუქტი, ხარისხიანი, ხელმისაწვდომი სანდო. ეს იმედის დღეა ჩვენ უკვე სტუმრებთან ერთად დავბრუნდი, ვიდრე გაგაცნობ ჩვენ სტუმრებს, მაყურებელს ვეთქვი, რომ ხვალიდან თბილისში გაიხსნება ამერიკელი ფოტოგრაფისა და ეთნოგრაფის ედვარდ კურტისის ფოტოების გამოფენა. კურტისმა 100 წლის წინ ჯერ კიდევ აღმოაჩინა, რომ ამერიკელებს განსხვავებული კულტურა და ყოფა აქვს და მან ფოტოზე დაიწყო ამ ყველაფრის აღბეჭდვა. ფოტოებმა ძალიან დიდი ინტერესი გამოიჩინა მსოფლიოს აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში, ხვალიდან კი ჩვენ ქართველებს გვექნება საშუალება, რომ სწორედ ეს გამოფენა და მისი ფოტოები ვნახოთ. მოკლედ ჩვენი სტუმრები არიან დემიენ ამერიკის საელჩოს კულტურის ატაშე, სალომე ფაჩუაშვილი, აბრეშუმის მუზეუმის კურატორი, ნინო ტაბუცაძე, საქართველოს ეროვნული მუზეუმის კურატორი და მარიამ ზალდასტანიშვილი, გრაფიკოსი, დიზაინერი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. და მთავარი, ნანიკომ უკვე თქვა, რომ ხვალიდან შესაძლებელია დათვალიერება, სალომე თქვენ მინდა კითხოთ, სად უნდა მოვიდეს ფოტოგრაფიის მოყვარული საზოგადოება, რომ ნახონ ეს ყველაფერი. ეს გამოფენა იხსნება ერთდროულად სამუზეუმში, ხვალ გაიხსნება აბრეშუმის სახელმწიფო მუზეუმში 6 საათზე, ზეგ ხელოვნების სასახლეში, ასევე 6 საათზე და პარასკევს უკვე ეროვნულ მუზეუმში ქარვასლაში იქნება 6 საათზე გახსნა და შემდეგ უკვე ერთი თვის განმავლობაში ექნებათ დამთვალიერებლებს საშუალება, რომ ეწვიან აი ამ გამოფენებს. და ასევე ამ გამოფენების ფარგლებში იქნება სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამა, რომლის შესახებაც ედვარდ კურტის წერტილი ჯიზე საიტზე შეგიძლიათ ნახოთ. და ბატონ დემიენთან გადავალ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე როგორც ვიცი, საკმაოდ ორიგინალური ფოტოები გაქვთ თქვენ. იყო თუ არა რთული ამ ნამუშევრების მოპოვება და ჩამოტანა საქართველოში? Yeah, thanks for having me on this show. So there are a few original Curtis prints, and then the rest of the photographs are reproductions that were given to us or made available to us through the Library of Congress. So these 3 in the 5 delegation flew to America on a U.S. embassy program, and they went into the Library of Congress, they went to the Prints and Photographs division, and they saw all of the Curtis prints, and they selected which ones they wanted, and then the reproductions were sent to us. So it's a world-class exhibit. ეს არის სოფლიო დონის გამოფენა, სადაც არის არაჩვეულებრივი ნამუშევარი. სწორედ ხვალიდან ჩვენ გვაქვს საშუალება ნინოს მინდა ვკითხო. ჩრდილოეთ ამერიკა თავისთავად ძალიან საინტერესო და თვითმყოფადი კულტურის მქონე ხალხია. ჩვენ აქ ნახეთ ფოტოები, აქ იყო რამოდენიმე ტომის, მათ შორის ჰოპის ტომის ინდიელი ხალხის ფოტოები. კიდევ ვისი ნახვის საშუალება გქნება ხვალ ჩვენ, ვინც მოვალ და დავათვალიერებთ ფოტოებს. კურტისის კოლექცია აერთიანებს 80-ზე მეტ ტომს, მაგრამ ძალიან ბევრია, მაგრამ სამწუხაროდ საგამოფენო დარბაზში ამდენი არ დაეტია. ჩვენ გამოფენაზე ეროვნულ მუზეუმში 7 ტომია წარმოდგენილი, ასევე დაახლოებით 10-მდე მერყეობს ყველა გამოფენაზე ტომების რაოდენობა. ამერიკელი ინდიელების შესასწავლად ძალიან მნიშვნელოვანია კურტისის ფოტოების გამოყენება, იმიტომ რომ 30 წელზე მეტი მოანდობა მან იმ ტრადიციების ფოტოზე აღბეჭდა, რაც როგორც ცხოვრობდნენ ისინი. რამდენად საინტერესოა ამერიკაში მისი შემოქმედება და რამდენად პოპულარიზაცია ხდება.
ამერიკაში ძალიან წინააღმდეგობრივი სახელი აქვს ედვარდ კურტის თვითონ ამერიკელ ინდიელებში, როგორ არის იცით, ზოგი ძალიან კმაყოფილია, რომ ამ ადამიანმა ამერიკელი ინდიელების წინაპრების ისტორია შემოუნახა კაცობრიობას, ზოგი კი უკმაყოფილოა იმით, რომ კურტისმა სააშკარაოზე საჯაროდ გამოიტანა ის დახურული რიტუალები, ვთქვათ, რაც მხოლოდ მათი საკუთრება უნდა ყოფილიყო წესით. სამუზეუმო სფეროშიც საკმაოდ პოპულარულია და როდესაც ეწყობა ადრეული ფოტოგრაფიის გამოფენები, კურტისის კოლექცია ყველა სეზონზე ძალიან პოპულარულია. მე მგონი პოპულარობას ის არ დაკარგავს კიდე ძალიან ბევრი წელი. მე მინდა ბატონ დამიანს ვკითხო, მე როგორც ვიცი, სწორედ ეს გამოფენა ამერიკის საელჩოს ერთ-ერთი პრიორიტეტის ნაწილია. რას ემსახურება, თუ შეიძლება რომ გითხრათ კონკრეტულად ეს გამოფენა, რომელიც ხვალ გაიხსნება? Sure. So let me talk a little bit about how this whole project came together because this exhibit that you're going to see starting tomorrow is just the very end of a 6-month-long ეს არის დაახლოებით 6 თვიანი პროექტის შედეგი. თებერვალში ელჩმა კელმა ჩატარა შეხვედრა სხვა პირებთან და საუბრის დროს აღმოჩნდა, რომ trainings and workshops იყო გარკვეული ტიპის ტრეინინგები და სემინარები, რომელიც შეეძლო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ჩაეტარებინათ საქმის წინ წასაწევად. ჩვენ ჩამოვიყვანეთ გამოფენის დიზაინერი პატრიკ გალაგერი, რომელმაც ჩაატარა ორდღიანი სემინარი და ეს შემდგომ ჩაერთო ბიზნეს უნივერსიტეტი, საქართველოს ბიზნეს უნივერსიტეტი, სადაც ტრეინინგი გაიარა 20 კურატორმა სხვადასხვა მუზეუმებიდან და მთლიანი პროექტის მიზანი, ამ 6 თვიანი პროექტის მიზანი სწორედ ეს იყო, რომ გვესწავლებინა საქართველოს მუზეუმებსა როგორ უნდა გამხდარიყვნენ თვით შენახვის უნარის მქონე, ანუ ლიკვიდური. რა თქმა უნდა, მათ აქვთ საჩუქრის მაღაზიები, რა თქმა უნდა, მათ სხვადასხვა დაფინანსება კერძო სექტორისაგან, სხვადასხვა საშუალებით ისინი იზიდავენ ფინანსურ საშუალებებს. საქართველოს მუზეუმი absolut უნდა გაიხაროს მსგავსად ამერიკის შეერთებული შტატების მუზეუმებისა. საქართველოში ეს პროექტი მხოლოდ ვერ იქნებოდა მიმართული ერთი მუზეუმისათვის. ამიტომ ჩვენ ყველა მონაწილე უნდა ყოფილიყო ჩართული ფინანსით ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო უნდა ყოფილიყო სამართლიანი, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით. ამიტომაც დავიწყეთ სხვადასხვა მუზეუმების ჩართვით და სწორედ ბატონი კურტისის გამოფენა უკვე მოიცავს 3 მუზეუმს. ჩვენ გქონდა ერთ უნივერსიტეტის საშუალებით, რომელმაც ჩაატარა სემინარი უკაცრავად, მან დაათვალიერა თითოეული ეს მუზეუმი, იყო ეს სასახლის სახელმწიფოს სასახლე, აბრეშუმის მუზეუმი, ანუ სხვადასხვა პერსპექტივაში. მე მინდა მარიამს დავუსვა შემდეგი შეკითხვა, თბილისის შემდეგ სად იგეგმება გამოფენის გაკეთება? თბილისის შემდეგ გამოფენის სრული გამოფენა, სამივე ექსპოზიცია გეგმის მიხედვით ინაცვლებს სვანეთში, არაჩვეულებრივი მუზეუმია მაგახსენება სვანეთში, საქართველოს ეროვნული მუზეუმის ქუთქვეშ მოქმედი. ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ ნინო უფრო კომპეტენტურად და უფრო საინტერესოდ გიამბობს, თუმცა ჩვენ ძალიან დიდი იმედები გვაქვს, რომ ეს გამოფენა ჯერ თბილისში ერთი თვის განმავლობაში დიდი თისარგებლებს ინტერესით და ყოველთვის ჩვენ ყველაფერი ჩავდეთ ამაში, ექსპოზიციის დიზაინის კუთხითაც და ზოგადად სამუზეუმო ექსპოზიციაზე ვინ იმუშავა, იქ ამიშტა. ექსპოზიციის მარიამა ცხადია. დიზაინზე ვიმუშავე მე ჩემს კოლეგასთან ერთად, ირაკლი ჭუმბურიძესთან ერთად, თუმცა მთელი საორგანიზაციო ჯგუფი მთელს ამ ფოტორეტროსპექტივის პროექტზე ერთად მუშაობთ. ძალიან რთულია ალბათ ეს ფოტოები განალაგო დარბაზში. ძალიან რთულია, საინტერესო გამოწვევა იყო და ძალიან ესეთი საინტერესო სამუშაო პროცესი გამოვიდა. მაშინ სამომავლო გეგმებზე თქვენს გვიამბეთ. მარიამ გითხრა უკვე გამოფენა გადაინაცვლებს სვანეთში, სვანეთის ისტორიის და ეთნოგრაფიის მუზეუმში 1 ნოემბერს არის გახსნა
ფოტოები დარჩება თებერვლის შუა რიცხვებამდე და ერთს დავამატებ. ეროვნული მუზეუმის კოლექციიდან კურტიზის ფოტოების პარალელურად გამოიფინება ჯერ გამოუქვეყნებელი ფოტოები სვანეთის 20-იანი 30-იანი წლების ფოტომასალიდან. პარალელურად იქნება ეს ორი გამოფენა. შევეცდებით საინტერესო პარალელების გავლებას, არა მარტო მსგავსების განსხვავებას. საიმედო ტური სვანეთში უნდა წავიდეს სწორედ იმ პერიოდში, როცა ეს გამოფენა იქნება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი სათხილამურო სეზონის დროს იქნება გამოფენა ზუსტად. და ძალიან ბევრი ხალხი იქნება, ტურისტები არ გვაკლია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ გასამაგდება ციფრი. მადლობა მობრძანებისთვის. წარმატება მინდა ავუსურვოთ თქვენს გამოფენას და თქვენსაც და ყველას. ახლა კი რეკლამის დრო ჩვენს ეთერში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დროებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს იმედის დღეა, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ ვისწავლეთ დღეს. მე და ძალიან ბევრი ჩვენი ტელემაყურებელი მომხმარებელია მეორადი ტანის ამოსის. რაც შეეხება ბავშვებს, თუ მას ვუყიდით რბილ სათამაშოს, გავითვალისწინოთ. თუ ეს სათამაშო არ ექვემდებარება დუღარე წყლით დამუშავებას, სასურველია თავი შევიკავოთ. რაც შეეხება ტანის ამოს, ის აუცილებლად კარგად გავრიცხოთ, გავანიაოთ და შემდეგ მოვიხმაროთ. თუ არ ვიცით მეორადი ტანსაცმელი საჭიროა თუ არა ჩვენი ჯანმრთელობისათვის და საფრთხის შემცველი, ნამდვილად ვიცით, რომ პირველადი ტანსაცმელი, რომელსაც ასეც ამბანია გამოსახული, სიამაყის გზნობას მოგრის, მით უფრო თუ საზღვარგარეთ არის ეს ყველაფერი წარმოდგენილი და უცბად შეიძლება თუნდაც ჰოლანდიაში, როგორც თქვენ ჩვენმა სტუმრებმა, სეირნობის დროს დაინახო, რომ ვიღაც უცხოელ ტურისტ სტუდენტს მაისურზე აწერია ქართული ბგერა. აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ გადაცემის ბოლო ნაწილში შევიტყვეთ არაჩვეულებრივი და ამბიციური გეგმების შესახებ, შესახებ ვისაუბრა ამერიკის საელჩოს კულტურის ატაშემ და მან გითხრა რომ დაგვეხმარებიან რომ საქართველოში მუზეუმებს ჰქონდეთ შემოსავალი და ისინი გახდნენ ფინანსურად დამოუკიდებელნი, რაც მისასალმებელი კი არა, არ ვიცი, არაჩვეულებრივი სიახლეა და იმედი მაქვს რომ ამას მოვესწრებით და მუზეუმები გახდებიან ფინანსურად დამოუკიდებელნი. ახლა კი ნახოთ რას გვასწავლის ხვალ ეკოფანგანი, ხვალოთ ხშაბათია და სწორედ მისი დღეა, ჩვენ ამით გემშვიდობებით, თქვენ კი ნახეთ რა იქნება ხვალ ჩვენი გადაცემის თავარი თემა. ნახვამდის. სადატარებენ სექტემბრის მზიან დღეებს ქართველი ვარსკვლავები, ეკოფანგანის ექსპერიმენტი წყლის თხილამურებით. არის ხოლმე პერიოდები, როცა მიიღება თქვა პატარა, იმიტომ რომ ჩემი შვილები უკვე დიდები არიან. სალომე ღვინიაშვილის გულახდილი ინტერვიუ და ნავით გასეირნება ნინო იოსელიანთან ერთად. კარგად იციან შენმა შვილებმა, ხო? ბავშვებო, ნელა. ეკოფანგანის რუბრიკა სტილი თბილისის ზღვაზე. როგორ აღმოვაჩინოთ საკუთარ თავში ახალი შესაძლებლობები, ტაქტიკა, რომელიც სასურველი მიზნის მიღწევაში დაგვეხმარება. კოუჩის ეკა ბაბუნაშვილის რეკომენდაციები იმედის დღეში. სინდი კროუფორდის 16 წლის ქალიშვილის დებიუტი პოდიუმზე. კაია გერბერი სამოდელო ინდუსტრიის ამომავალი ვარსკვლავია.